Να πω πρώτα ότι είναι μεγάλη χαρά και για μένα που είμαι μαζί σας σε αυτήν την τηλεδιάσκεψη. მეც ძალიან მიხარია რომ დღეს თქვენთან ერთად ვარ ამ ტელეშეხვედრაში. Και είμαστε όλοι μια οικογένεια, έστω και με αυτόν τον τρόπο τον ηλεκτρονικό. და ყველა ჩვენ ერთ ოჯახს წარმოვადგენთ, თუმცა ელექტრონული ამგვარი საშუალებებით. Είναι και αυτό ένα από τα καλά της εποχής μας, μαζί με τα πολλά κακά. ელექტრონულ წინსვლას ბევრი ცუდი რამ აქვს, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი დადებითი ნიშანი თვისება. Το θέμα το οποίο με δόθηκε να μιλήσουμε για λίγα λόγια είναι για την παρουσία και το ρόλο, τη σημασία των συγχρόνων Αγίων στην πρακτική ζωή μας καθημερινά. დღეს ვილაპარაკებ იმის შესახებ, თუ რა როლს თამაშობენ თანამედროვე წმინდანები ჩვენს ყოველდღიურ ყოფით ცხოვრებაში. Οι Άγιοι πρωτίστως μας είναι απαραίτητοι φίλοι μας και προστάτες μας στην πνευματική μας ζωή. წმინდანები არიან უპირველეს ყოვლისა ჩვენი სულიერი მეგობრები და ჩვენი სულიერი ცხოვრების მფარველები. Προσεύχονται για μας και πρεσβεύουν στον Θεό για τη δική μας προκοπή και σωτηρία. ლოცულობენ ჩვენთვის და შუამდგომლობენ ჩვენი სულიერი წარმატებისა და ცხონებისთვის. Αλλά και είναι και για μας μια μεγάλη δύναμη, διότι είδαμε στις μέρες μας τους συγχρόνους Αγίους. ჩვენ კიდევ ის გვამხნევებს დიდად, რომ ჩვენს დღეებშიც ყავს ნანახი თანამედროვე წმინდანები. Οι Άγιοι είναι η επαλήθευση του Ευαγγελίου. წმინდანები არიან სახარების ჭეშმარიტების მტკიცებულება. Είναι αυτοί οι οποίοι μας αποδεικνύουν ότι το Ευαγγέλιο είναι αληθινό. წმინდანები ამტკიცებენ იმას, რომ სახარება არის ჭეშმარიტება. Και είναι για μας η απόδειξη ότι ό,τι είπε ο Χριστός, ό,τι είπε η Εκκλησία, ό,τι μας υπόσχεται το Ευαγγέλιο, είναι όλα πραγματικότητα. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ის რასაც სახარება ამბობს, ის რასაც ეკლესია ასწავლის, ყველაფერი არის რეალობა, სინამდვილე. Δεν θα ξεχάσω τα πρώτα βιώματα κοντά στον Άγιο Παΐσιο, τον Αγιορείτη. არ დამავიწყდება წმინდა პაისისთან ჩემი პირველი შეხვედრა, პირველი გამოცდილება. Που όταν τον εγνώρισα, μέσα μου έλαβα την πληροφορία ότι όσα λέει ο Χριστός και όσα λένε οι Άγιοι είναι όλα αλήθεια. მაშინ გულში ასე მეუწყა ის, რომ ყველაფერი, რასაც ქრისტე ამბობს, რასაც სახარება ამბობს, რასაც წმინდანები ამბობენ, არის ჭეშმარიტება, სიმართლე. Και έτσι η ζωή τους παραμένει για μας ένας φάρος φωτεινός που μας δείχνει τον δρόμο που πρέπει να βαδίσουμε κι εμείς. ანუ წმინდანების ცხოვრება ჩვენ გვინათებს გზას და გვიჩვენებს საით უნდა წავიდეთ. Αφού αυτές τις μέρες μας έζησαν και ήταν με τα δεδομένα τα δικά μας. ისინი ჩვენ დღეებში ცხოვრობდნენ, ჩვენ სამყაროში ცხოვრობდნენ და რეალობაც მათ გარშემო იგივე იყო, რაც ჩვენს გარშემო არის. Με όλα τα σύγχρονα μέσα και όλες τις σύγχρονες προκλήσεις. ყველა თანამედროვე საშუალებებსაც მოესწრნენ და ყველა თანამედროვე პროვოკაციებსაც. Και παρά τα αυτά έμειναν πιστοί στον Θεό και τον αγάπησαν μέχρι τέλους. მიუხედავად ამისა, ღმერთის ერთგულები დარჩნენ ბოლომდე და შეიყვარეს ღმერთი სრულიად. Έτσι μας κρίνουν οι Άγιοι, διότι απέδειξαν ότι και στις μέρες μας είναι δυνατόν κανείς να βαδίσει στην οδόν των Αγίων. ამგვარად განგვიკითხავენ, განგვჯიან ჩვენ ბოდიში წმინდანები, იმითი რომ დღესაც ამტკიცებენ ისინი, რომ დღესაც არის შესაძლებელი წმინდანების გზით მსვლელობა. Ας ευχηθούμε να έχουμε την ευχή τους και η ζωή τους να είναι για μας ένα φωτεινό παράδειγμα καθημερινά. შეგვეციოს მათი ლოცვები და მათი მაგალითი იყოს ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში ნათელი მაგალითი მისაბაძი. Αυτά ήθελα να πω για λίγες εισαγωγικές σκέψεις
Και αν θέλουν οι αδερφοί κάτι να ρωτήσουν, είμαι στη διάθεσή τους. ორიოდე სიტყვა თქვი, როგორც შესავალი სახი და ახლა დავუთმოთ სიტყვა ჩვენს მათ ვისაც კითხვის დასმა სურს. Γέροντα πατήρ Θεόδωρος θα ήθελα να σας μιλήσει στην αρχή. მამა თეოდორე, თქვენ ორი სიტყვა თქვენ თვითონ. Μάμα Θεόδωρε, Დამლოცეთ მე უფრო. ევლოგიტე სევაზმი, პანი ეროდათ. ο Κύριος να μας ευλογεί όλους πάτε. ღმერთმა დაგლოცოს ყველაო. თქვენ მეუფე მამა ეფრემთან ერთად სულ ყოველთვის ჩვენ სამრევლოსთან ხართ. ეს ის დესპოტა μαζί με τον γέροντα Εφραίμ είστε διαρκώς στην ενορία μας. და ყოველი ასეთი შეხვედრა, თუნდაც ელექტრონული, დღესასწაულია მთლიანად სამრევლოსთვის. Και η κάθε συνάντησή μας μαζί σας, έστω με αυτόν τον τρόπο, είναι μια πανήγυρη για όλη την ενορία μας. საქართველოს ეკლესიას ძიმე პერიოდი აქვს გამოვლილი, გულისხმობს 70 წლიან ტოტალურ ღმერთობას. Η Εκκλησία της Γεωργίας πέρασε μια δύσκολη περίοδο αυτή τα 70 χρόνια του αθεϊστικού καθεστώτος. და მიუხედავად ჩვენი კათოლიკოს პატრიარქის დიდი ღვაწლისა, რომელმაც ფაქტობრივად სულ 3 თუ 4 ეპისკოპოსი იყო, ისინი თბილისში ცხოვრობდნენ და იქიდან მოხდა აღორძინება მთელი ეკლესიის მისი მოღვაწეობის დროს. Παρόλο που ο καθολικός μας Πατριάρχης κατέβαλε υπεράνθρωπες προσπάθειες για να στήσει και να ενισχύσει την Εκκλησία, να φανταστείτε ότι όταν είχε εκλεγεί ο Πατριάρχης υπήρχαν 3-4 επίσκοποι και όλοι τους έμεναν στη πρωτεύουσα, στη Τυφλίδα. მაგრამ ჩვენ გვაკლდა ცოცხალი კავშირი იმ ადგილობრივ ეკლესიებთან, სადაც ტრადიცია უწყვეტი იყო. Αλλά μας έλειψε σε αυτά τα 70 χρόνια, μας έλειψε πολύ η ζώσα επικοινωνία με τις τοπικές εκκλησίες, στις οποίες διατηρήθηκε η ζώσα παράδοση. მე რომ ეკლესიაში მოვედი, არათუ წმინდა მამების თხზულებები არ იშოვებოდა, სახარებაც კი არ იყო გამოცემული. Παραδείγματος χάριν, όταν άρχισα εγώ να εκκλησιάζομαι, όχι τα συγγράμματα των Αγίων Πατέρων, αλλά ούτε αυτό το Ευαγγέλιο μπορούσαμε να βρούμε εύκολα. Ήταν πολύ δυσέβρετο. ტრადიციას, წმინდა გარდამოცემას უშუალოდ მოწყვეტილი ვიყავით რა, ჩვენ ხშირ შემთხვევაში ვიგონებდით ჩვენ ქრისტიანობას. Είχαμε αποκοπεί από την Ιερά Παράδοση και στην ουσία αυτοσχεδιάζαμε στην καθημερινή μας χριστιανική ζωή. მაგრამ მადლობა ღმერთს, ეხლა მდგომარეობა ძირეულად იცვლება. Αλλά δόξα τω Θεώ, τώρα ριζικά άλλαξε η κατάσταση. ისევ ვიტყვი რომ ჩვენი პატრიარქის კურთხევით ყოველ შემთხვევაში პირადად მე როგორც ერთ-ერთი რიგითი მღვდელი, ერთ-ერთ რიგით მღვდელს მაქვს სრული თავისუფლება რომ მქონდეს კავშირი ადგილობრივ ეკლესიებთან და შესაბამისად სამრევლოსაც. Πάλι με την ευλογία του Πατριάρχη μας, εγώ σαν ένας από τους πολλούς ιερείς της Εκκλησίας μας, έχω την ευλογία από τον προκαθήμενό μας να έχω ελεύθερα να έχω σχέσεις με άλλες τοπικές εκκλησίες προς οικοδομή της ενορίας μας. ამასობაში გამოვიდა უკვე ნელ-ნელა იბეჭდებოდა ჩვენთან წიგნებიც, მათ შორის თანამედროვე მოღვაწეებზე. Σιγά σιγά εμφανίζονταν και σε εμάς τα βιβλία και των συγχρόνων μας Αγίων και Γερόντων. და ღვთის უდიდეს წყალობად ვთვლით, რომ ჩვენ გვაქვს ბედნიერება, რომ ამ თანამედროვე მოღვაწეების და წმინდანების უშუალო მემკვიდრეებთან დღეს გვაქვს კავშირი, თუნდაც თქვენი სახით მე. Και θεωρούμε μεγάλη ευλογία, μεγίστη ευλογία του Θεού, που έχουμε την δυνατότητα να έχουμε άμεση σχέση με τους αμέσους διαδόχους των συγχρόνων Αγίων και Γερόντων και λόγου χάριν και στο πρόσωπό σας. ასე რომ მადლობთ ღმერთს, მადლობთ ჩვენს პატრიარქს, რომ გვაძლევს ამ ურთიერთობის საშუალებას
და გმადლობთ თქვენ მამაებთან ერთად იმისათვის, რომ თქვენი საშუალებით გვეძლევა უწყვეტ ტრადიციასთან კავშირის შესაძლებლობა. Que Eucharistumeci Don Θεόν, το Πατριάρχη μας που μας δίνει τέτοιες ευκαιρίες, σε εσάς και τον γέροντα Εφραίμ, που διαμέσου εσάς έχουμε τη δυνατότητα να επικοινωνούμε με την ζωντανή παράδοση της Εκκλησίας μας. მე პირადად ველოდები კარგ დროს რომ ჩამოვიდე თქვენთან ისევ და უშუალოდ გენახულოთ მე უკვე. Εγώ περιμένω πάλι εν καιρό ευθέτω να έρθω σε εσάς και να σας συναντήσω διαζώσεις. და Με τα χαράς πολύ σας περιμένουμε. Ჩვენც დიდი სიხარულით გელითო. და მადლობთ იმისთვის, რომ ჩვენი სამრევლოს წევრებს აქვთ შესაძლებლობა თქვენს მონასტრებში ყოფობისა და სულიერი მოთქმის შესაძლებლობა აქვთ შეიძლება ասած. Και ευχαριστούμε επίσης για το ότι δίνετε δυνατότητα στους ενορίτες μας να επισκέπτονται τα μοναστήριά σας και να παίρνουν μια πνευματική ανάσα. ეხლა ალბათ კითხვები ექნება ჩვენი მრევლის წევრებს და მათ დაუთმობ. Να δώσουμε τον λόγο στους ενορίτες μας να ερωτήσουν αυτά που θέλουν. Διάχ. David Makarashvili. David Makarashvili, μικρόφωνο ჩάρτეთ. Διάχ, David, გისმენთ. Დავუცეთ მეუფეო. Ευλογείτε δέσποτα. Ο Κύριος. ღმერთმა. როგორც мама იოსებ ატოპედელი ხშირად ამბობდა, განაწესის ანუ სულიერი პროგრამის გარეშე მოიცხოვრებოდა და აი რა მნიშვნელობა აქვს სულიერ ამ პროგრამას, სულიერ განაწესს, სულიერ ცხოვრებაში. Τι ρόλο, ξέρουμε από τον γέροντα Ιωσήφ τον Βατοπεδινό ότι έχει μεγάλη σημασία να υπάρχει ένα πρόγραμμα. Ένας απλός χριστιανός πόση σημασία πρέπει να δίνει και τι σημασία έχει το πρόγραμμα στη ζωή ενός απλού χριστιανού. Το πρόγραμμα μας βοηθάει πάρα πολύ στο να αποφύγουμε την αμέλεια. განაწესი პროგრამა უპირველეს ყოვლისა გვეხმარება იმაში, რომ უდებებას ავარიდოთ თავი. Αλλά βέβαια το πρόγραμμα δεν πρέπει να μας γίνει άγχος. მეორე მხრივ, ოღონდ პროგრამა განაწესი არ უნდა გახდეს ჩვენთვის სტრესის საბაბი. Αλλά μέσω του προγράμματος να καλλιεργούμε την προσευχή μας και τη συνεχή κοινωνία με τον Χριστό. არამედ იმაში უნდა გვეხმარებოდეს განაწესი, რომ ჩვენი ლოცვა გავაუმჯობესოთ შეძლების დაგვარად და მივახციოთ ქრისტესთან მაქსიმალურად მეტ ურთიერთობას. Βέβαια στον κόσμο δεν είναι δυνατόν να έχουμε το πρόγραμμα των μοναχών. რა თქმა უნდა, შეუძლებელია ერში კაცს ისეთივე განაწესი ქონდეს, როგორც მონაზონს აქვს მაგალითად. Θα προσαρμόσουμε το πρόγραμμά μας ανάλογα με τα δεδομένα της κοινωνικής ζωής στην οποία ζούμε. ჩვენი განრიგი უნდა შევუსაბამოთ იმ საზოგადოებრივ და ყოფით პირობებს, რომელშიც ვცხოვრობთ. Γι' αυτό χρειαζόμαστε ένα καλό και έμπειρο πνευματικό πατέρα που να μας βοηθήσει να έχουμε αυτό το πρόγραμμα το ισορροπημένο για μας. ამიტომ არის აუცილებელი, რომ ყავდეს კარგი და გამოცდილი სულიერი მოძღვარი, რომელიც დაგვეხმარება გაწონასწორებული განრიგის ქონაში. ευχαριστώ. ευχαριστώ. Sofia Janghava. Sofia Janghava ალბათ. Μικρόφωνο ჩართე, დიახ. Დამლოცეთ მე. ევლეგიტე დესპოტა. Ο Κύριος να σας ευλογεί. ღმერთმა დაგლოცოთ. ჩემი კითხვა ასეთია.
წმინდა მამები წერენ, რომ შინაგანი ლოცვის ერთ-ერთი ნაყოფი მისიონერობაში ვლინდება და მისიონერობა არის თავად ნაყოფი შინაგანი ლოცვა. Რას გვეტყოდა ამ თემასთან დაკავშირებით მეუბნები? Διαβάζουμε στους Αγίους Πατέρες ότι ένας από τους καρπούς της εσωτερικής ζωής είναι και η Ιεραποστολή. Τι θα μας λέγατε για αυτό το θέμα? Σίγουρα και η Ιεραποστολή είναι καρπός του Αγίου Πνεύματος. Რა თქმა უნდა, მისიონერობაც სულიწმინდის ნაყოფია. Αλλά για να γίνουμε αληθινοί Ιεραπόστολοι, πρέπει πρώτα να βρούμε εμείς τον Χριστό στην καρδιά μας και μετά να τον πούμε και στον κόσμο. მაგრამ სწორი მისიონერები რომ გავხდეთ, ჯერ ჩვენ თვითონ უნდა ვიპოვოთ ქრისტე ჩვენს გულებში και და მერე სხვებს უთხრათ, როგორ ვიპოვონ ქრისტე. Βλέπετε ο Κύριος μας Ιησούς Χριστός είχε 3 χρόνια μαζί τους Αποστόλους και μετά τους είπε να μείνουν στα Ιεροσόλυμα, να πάρουν το Άγιο Πνεύμα και μετά τους έστειλε στα έθνη να κηρύξουν. ხედავთ რომ თვითონ უფალიც ჯერ 3 წელი ამზადებდა თავის მოწაფეებს, მერე უთხრა იერუსალიმში დაჯექითო სანამ სულიწმინდა შეიმოსავთო და მხოლოდ ამის მერე გააგზავნა საქადაგებლად. Απόστολος σημαίνει αυτός που κάποιος τον στέλνει. მოციქული ბერძნულად ნიშნავს ადამიანს, რომელსაც აგზავნიან, ვიღაცამ გააგზავნა. Δεν πάμε μόνοι μας, μας στέλνει χάρη του Θεού στην Ιεραποστολή. ანუ ადამიანი თვითონ კი არ მიდის საქადაგებლად მისიონერობისთვის, არამედ მას აგზავნიან. ღმერთის მადლი Αλλά აგზავნის. εάν κάποιος θέλει να γίνει Ιεραπόστολος, η Εκκλησία τον ευλογεί, τον ετοιμάζει, τον καταρτίζει και με την ευλογία του Θεού και της Εκκλησίας πηγαίνει σε αυτό το έργο το ωραίο. მაგრამ თუ ვინმეს მისიონერობა უნდა, ეკლესია ამ ადამიანს ამზადებს, ამტკიცებს სულიერად და შემდეგ თავისი ლოცვა-კურთხევით აგზავნის ამ საქმეზე. Είναι ευλογία. Μακάρι να έχουμε πολλούς Ιεραποστόλους στην Εκκλησία μας. ეს ღმერთის დიდი ლოცვა-კურთხევაა, ღმერთმა ქნას, რომ ბევრი მქადაგებელი და მისიონერი ყავდეს ეკლესიას. Γιώργη και Ρεσέλιτζε. Ευχαριστώ. Გიორგი კერესელიძე, მიკროფონი ჩართეთ. Დამლოცეთ მეუფეო. ევლეგიტე დესპოდა. Ο Κύριος. რატომ არის მნიშვნელოვანი ჩვენი თანამედროვე წმინდანების წიგნების და ნაშრომების კითხვა და როგორ გვეხმარება ეს ყველაფერი სულიერ ცხოვრებაში? Γιατί είναι ιδιαίτερα σημαντικό, γιατί είναι σημαντικό να διαβάζουμε τους Αγίους ιδιαίτερα των ημερών μας. Τι πρακτική ωφέλεια προκύπτει από αυτό? Οι Άγιοι μας δείχνουν πρακτικά το Ευαγγέλιο πώς εφαρμόζεται στην καθημερινή μας ζωή. წმინდანები გვიჩვენებენ იმას, თუ როგორ ხორციელდება სახარება ყოველდღიურ ცხოვრებაში. Βλέπουμε τη ζωή τους και το παράδειγμά τους, τον αγώνα τους και την αγάπη τους προς τον Χριστό. ვხედავთ მათ ცხოვრებას, როგორ ცხოვრობდნენ ისინი, როგორ უყვარდათ ღმერთი და როგორ მოღვაწეობდნენ ღმერთისთვის. Παρακινείται η ψυχή μας να μιμηθεί τους αγώνες τους. და როდესაც ადამიანი ამ ყველაფერს კითხულობს, ეს იმისკენ უბიძგებს, რომ მათ მაგალითს ნიმუშს მიბაძოს. Ιδιαίτερα οι σύγχρονοι Άγιοι που ήταν στις μέρες μας και τους γνωρίσαμε. განსაკუთრებით, როდესაც ადამიანს დროის ან სივრცეში ახლოს ცხოვრობდა ჩვენთან, ან ვიცნობდით ამ წმინდანებს, ამ ადამიანებს, ეს უფრო მეტ ბიძგს გვაძლევს. Που είχαν όλα τα δεδομένα της εποχής μας και όμως μέσα από όλα αυτά αγάπησαν τον Χριστό με όλη την καρδιά τους. და როგორც თქვი, იგივე რეალობაში, იმავე რეალობაში ცხოვრობდნენ, რაშიც ჩვენ, მაგრამ მიუხედავად ამისა, ქრისტე შეიყვარეს მთელი თავისი გულით. Πολύ βοηθάει η ανάγνωση στον βίο των Αγίων. ძალიან გვეხმარება წმინდანების ცხოვრებების კითხვა.
Ευχαριστώ. Ani Tavberidze. Anna Tavberidze, mikrofoni ჩართეთ. დიახ. დამლოცეთ მეუფეო. ევლოგით. Ο Κύριος. Ეტო. პრაქტიკულად როგორ უნდა განვახორციელოთ წმინდა მამების რჩევები, ისე რომ სასარგებლო იყოს ჩვენთვის. მადლობა. Πώς να εφαρμόσουμε πρακτικά τις νουθεσίες των Αγίων για να είναι προς ωφέλιαν και όχι προς ζημιά της ψυχής μας. Ναι, υπάρχει μια περίπτωση, εάν έχουμε αδιακρισία, να βλάψουμε τον εαυτό μας. Γι' αυτό χρειάζεται η καθοδήγηση του Πνευματικού Πατέρα. არსებობს საშიშროება იმისა, რომ ადამიანმა განურჩევლად მიიღოს რაღაც სიტყვები წმინდანისა და განახორციელოს თავის ცხოვრებაში. ამიტომ ამ შეცდომას რო ავარიდოთ თავი, უნდა გვყავდეს სულიერი მოძღვარი და ვკითხოთ მას. Όπως στη φυσική ζωή μας, κάποιες τροφές μας βλάφτουν, παρόλο που είναι πολύ καλές, εμάς προσωπικά μας βλάφτουν, έτσι και στην πνευματική ζωή υπάρχουν πράγματα που δεν είμαστε έτοιμοι να τα κάνουμε και πρέπει να έχουμε την ευλογία του πνευματικού μας πατρός. ადამიანის ბიოლოგიურ წყობაშიც ხომ ისეა, რომ არის საჭმელები კარგი და გემრიელი და სასარგებლო, მაგრამ ჩვენ პირადად ეს საკვები გვავნებს. ასევე სულიერ ცხოვრებაში შეიძლება იყოს კარგი რამეები თავისთავად, მაგრამ ჩვენ პირად შემთხვევაში არ ვართ მომწიფებულები ამისთვის, ან რატომღაც არ გვარგებს ეს. ამიტომ უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი სულიერი მოძღვრის ლოცვა კურთხევით. Γι' αυτό δεν είναι αρκετή η ανάγνωση των βιβλίων των Αγίων, πρέπει να υπάρχει και ο πνευματικός οδηγός. ამიტომ არ არის საკმარისი კაცმა წმინდანების წიგნები იკითხოს, საჭიროა ყავდეს სულიერი მოძღვარიც. Μοιάζομαι σαν έναν άνθρωπο που διαβάζει ένα ιατρικό βιβλίο και πάει να το εφαρμόσει στον εαυτό του, ενώ χρειάζεται γιατρός για να μας πει τι πρέπει να κάνουμε. მედიცინაშიც ხომ ასევე ხდება. შეიძლება კაცმა იკითხოს სამედიცინო წიგნები, მაგრამ სანამ რამეს განახორციელებს, უნდა კითხოს ექიმს. არ შეიძლება რომ არ დაეკითხოს და თვითონ გააკეთოს. Χωρίς την επίβλεψη του ιατρού, είναι επικίνδυνο να εφαρμόζουμε ιατρικές μεθόδους στον εαυτό μας. ექიმის დასტურისა და რჩევის გარეშე სახიფათოა კაცმა თავისით მოახდინოს ექსპერიმენტები სამედიცინო წიგნებისზე დაყრდნობით. Ευχαριστώ. Ευχαριστούμε, Στέλλα. Ina Saridze. Ina Saridze, mikrofoni ჩართეთ. და ვიდეოც ალბათ, დიახ. Mikrofoni? Mikrofoni ჩართეთ იქ მარცხენა კუთხეში დაბლა. დიახ. დიახ, ჩაერთო ახლა. დამლოცეთ მეუფეო. ევლოგით დესპოთ. რატომ ხდება? Ο Κύριος ευλογεί. მე ერთი კითხვა მაქვს. რატომ ხდება მორწმუნეებისთვის, რომ თანამედროვე მამების ნაშრომები უფრო გასაგებია და ახლოს არის ჩვენთან ვიდრე ძველი წმინდა მამების და მამებს ქრისტიანის ცხოვრებაში დღევანდელ დღეს? Γιατί γίνεται ή αν είναι σωστό το να ωφελούμε, όταν διαβάζουμε τους συγχρόνους μας Αγίους, μας ωφελούν, μας συγκινούν πιο πολύ από ότι τα συγγράμματα των παλαιών Αγίων και Πατέρων. Εντάξει, επειδή έζησα στις μέρες μας οι Άγιοι αυτοί και επειδή τους γνωρίσαμε ή γνωρίσαμε ανθρώπους που τους γνώρισαν, γι' αυτό μας είναι πιο κοντά μας. Αλλά σιγά σιγά θα καταλάβαμε και τους μεγάλους Αγίους και τους παλαιότερους που είχαν και αυτοί μεγάλους αγώνες και μεγάλα έπασλα και βρήκαν μεγάλη χάρη από τον Θεό. Όλοι οι Άγιοι, και οι παλαιότεροι και οι νεότεροι. დიახ, როგორც თქვით უკვე, ეს წმინდანები, რადგან ჩვენთან უფრო ახლო იყვნენ
და რადგან ვიცნობდით მათ პირადად ან მათ მემკვიდრეებს ვიცნობდით ან იმ ადამიანებს ვინც მათ იცნობდნენ უფრო ახლოს არიან და უფრო გულს გვიძრავენ მაგრამ ნელ-ნელა როდესაც ადამიანი სწორად ცხოვრობს სულიერად ნელ-ნელა იგებს ძველი წმინდანების გაგებასაც და ხვდება რა დიდი მადლი ჰქონდათ მათ რა დიდი ღვაწლი გასციეს ღვთის ღმერთისთვის და რომ არიან ძალიან დიდი წმინდანები როგორც ძველ დროში ასევე ახალ დროშიც Οι Άγιοι μας οδηγούν στον Χριστό. წმინდანებს ქრისტესთან მივყავართ Εκεί θα πάμε μέσω όλων των Αγίων, και των παλαιότερων και των νεωτέρων. ძველი წმინდანები იქნება ეს თუ ახალი წმინდანები ყველას ერთ გზაზე მივყავართ Και όταν ενωθούμε με τον Χριστό, τότε είμαστε μαζί με όλους τους Αγίους. Και τους αρχαίους και τους σύγχρονους. ხოლო როდესაც ქრისტეს შევუერთდებით მასთან ერთად ყველა წმინდანსაც უერთდებით ძველსაც და ახალსაც Ευχαριστώ. Δημήτρη Καρασβίλη. Δημήτρη Καρασβίλη ალბათ. Ხარაშვილი. Მიკროფონი ჩართეთ. Download-ით მე უფრო. ევლოგიტე დესპოდა. მე მაინტერესებს როგორი არის წმინდა სოფრონ ინგლისელის როლი მართლმადიდებელ ეკლესიაში. Piathesi ehi o Agios Sophronios o της Αγγλίας στη ζωή της Εκκλησίας. Ο Άγιος Σοφρόνιος της Αγγλίας, ο Αθωνίτης, είναι μια μεγάλη προσωπικότητα της Εκκλησίας μας σήμερα. წმინდა სოფრონი ინგლისელი ათონელი არის ძალიან ერთ-ერთი დიდი პიროვნება თანამედროვე ეკლესიაში. Μπορώ να πω, είναι προσωπική μου πεποίθηση και πολλών άλλων, ότι μετά τον Άγιο Γρηγόριο τον Παλαμά, ο Άγιος που εμίλησε με τόση σαφήνεια για το άκτιστο φως, είναι ο Άγιος Σοφρόνιος του Έστερ. მე პირადად ვფიქრობ და ეს მარტო ჩემი აზრი არ არის ვფიქრობ რომ წმინდა გრიგოლი პალამას მერე პირველი ვინც ასე ცხადად და მისაწვდომად ილაპარაკა ხელთუქმნელი ნათელის შესახებ არის წმინდა სოფრონი Είναι στις μέρες μας μεγάλο σημείο Θεού ο Άγιος Σοφρόνιος, γιατί χρειαζόταν πάρα πολύ στις μέρες μας η μαρτυρία της εμπειρίας του ακτίστου φωτός. Και αυτό το έκανε ο Άγιος Σοφρόνιος με τα συγγράμματά του και με την Αγία ζωή του. წმინდა სოფრონი იყო ძალიან ერთ-ერთი დიდი ნიშანი და სასწაული ღვთისა ეკლესიაში, რადგან ძალიან აუცილებელი იყო, რომ ვიღაცას ჰქონოდა ხელთუქმნელი ნათელის უშუალო გამოცდილება და შეძლებოდა ამის სწორედ ფორმულირება და გადაცემა სხვებისთვისაც. ის რაც გააკეთა წმინდა სოფრონმა თავისი ნაშრომებითა და თავისი წმინდა ცხოვრებით. Στην Εκκλησία έχουμε τον Άγιον Ιωάννη τον Θεολόγο, τον Γρηγόριο τον Θεολόγο, τον Σημειών τον Νεοθεολόγο. ეკლესიას ყავს სამი ღვთისმეტყველი: იოანე ღვთისმეტყველი, გრიგოლი ღვთისმეტყველი და სიმეონ ახალი ღვთისმეტყველი. Τον Γρηγόριο τον Παλαμά τον Θεολόγο, გრიგორი პალამა აგრეთვე ღვთისმეტყველი και μετά από αυτόν τον Σοφρόνιο των νεότατων θεολόγων της Εκκλησίας μας. და ვიტყოდი რომ ამის შემდეგ არის სოფრონი უახლესი ღვთისმეტყველი ჩვენი თანამედროვე. Μέγας Άγιος και Μέγας Διδάσκαλος της Εκκλησίας. დიდი წმინდანი და ეკლესიის დიდი მასწავლებელი. დიდი მადლობა. Έχουμε την ευχή του. მისი ლოცვა კურთხევა შეგვეწიოს. Ευχαριστούμε πολύ. Τάμαρ Κόμπαχიძე. Τάμαρ Κόμπαχიძე. ჩართეთ მიკროფონი დაბლა კუთხეში. Μάλιστα. Το μικρόφωνο θα ανοίξει, πατέρα. Τάμαρ Κόμπαχიძე, მიკროფონი ჩართეთ. მარცხენა კუთხეში დაბლა, დიახ. Დამოწეთ მე უფრო. ევლეგი დედესპოდა. Ο Κύριος. ესეთი შეკითხვა მაქვს.
მამა იოსებ ბატოპეტელი ამბობს, რომ ისე დაბლა უნდა იყოთ, რომ ვეღარ უნდა დაეცეთო. აი, როგორ შეგვიძლია, რომ ეს სიტყვები გავაცოცხლოთ ჩვენში? O Γέροντας Ιωσήφ ο Βατοπεδινός έλεγε ο άνθρωπος πρέπει να θεωρεί τον εαυτό του τόσο κάτω που να μην έχει άλλο να πέσει, δηλαδή να μην υπάρχει χώρος πιο κάτω να πέσει. Πώς μπορεί αυτό να εφαρμοστεί στην καθημερινή μας ζωή? Αυτό είναι κάτι πολύ μεγάλο και χρειάζεται μια μεγάλη προσοχή πώς θα το διαχειριστεί ο άνθρωπος. ეს ძალიან დიდი მიღწევა და ძალიან დიდი ყურადღება და სიფრთხილეა საჭირო იმის მიმართ, თუ როგორ განვახორციელებთ ამას ჩვენს პირად ცხოვრებაში. Διότι υπάρχει κίνδυνο να συντριβεί. იმიტომ რომ შეიძლება კაცი ამით შეიმუსროს. Και να θυμόμαστε πάντοτε το λόγο του Χριστού στον Άγιο Σιλουανό που είπε κράτα το νου σου άδει αλλά μην απελπίζεσαι. ყოველთვის უნდა გვახსოვდეს ქრისტეს სიტყვა წმინდა სილუანეს მიმართ. ჯოჯოხეთში გეჭიროს გეპყრას გონება, მაგრამ სასო არ წარიკვეთო. Και ο γέροντας Ιωσήφ είχε τον εαυτόν του κάτω από όλον τον κόσμο, αλλά δεν έχανε το θάρρος του, δεν έχανε την ελπίδα του. ბერ იოსებ ბატოპედელს შეეძლო რომ თავი ყველაზე უკანასკნელად და ყველაზე ქვეშ დაეყენებინა, მაგრამ ამასთან ერთად არასდროს არც მხნეობას კარგავდა და არც იმედს. Διότι αν βάλαμε τον εαυτό μας τόσο χαμηλά και δεν μπορούμε να κρατήσουμε την ελπίδα, είναι επικίνδυνο. იმიტომ რომ კაცი თუ ამ დონეზე დაეშვა დაბლა, მაგრამ დაეშვა დაბლა ძალიან საშიშია, იმიტომ რომ შეიძლება დაკარგოს იმედი, სასოება წარეკვეთოს. Γι' αυτό να ταπεινωνόμαστε, αλλά πάντοτε να έχουμε την ελπίδα μας στον Χριστό και όχι στον εαυτό μας. ამიტომ ყოველთვის დავიმდაბლოთ ჩვენი თავი, მაგრამ იმედი გქონდეს არა საკუთარი თავისა, არამედ ქრისტესი. ευχαριστώ. ნინო მეფარიშვილი. ნინო ალბათ მეფარიშვილი. მიკროფონი ჩართეთ მარცხნივ კუთხეში. ევლოგიტე დესპოტა. Ο Κύριος. ასეთ შეკითხვა მაქვს, როგორ შეიძლება უშველოთ, მოვიშოროთ და გავთავისუფლდეთ საკუთარ თავზე დიდი წარმოდგენისაგან. Πώς μπορούμε να απαλλαχθούμε, να απελευθερωθούμε από τη μεγάλη ιδέα για τον εαυτό μας. Κάποιος είπε στον γέροντα Παΐσιο, γέροντα, έχω μεγάλη ιδέα για τον εαυτό μου. ვიღაცამ კითხა წმინდა პაისის, დიდი წარმოდგენა მაქვს ჩემს თავზეო. Και του λέει ο γέροντας γελώντας. ბერმა გაიღიმა და უპასუხა. Πολύ καλά κάνεις και έχεις μεγάλη ιδέα για τον εαυτό σου, αφού εσύ δημιούργησες τον ουρανό και τη γη. სწორ შვებიო რომ დიდი წარმოდგენა გაქვს შენ თავზე, იმიტომ რომ სადა ქვეყანა ხო შენ შექმენიო. Ήθελε να του πει ότι τι έχουμε εμείς που έχουμε ιδέα για τον εαυτό μας. Τι πράγμα είναι αυτό που μας κάνει να έχουμε ιδέα για τον εαυτό μας. Τίποτα. იმის თქმა უნდა რომ არაფერი გვაქვს არაგვერი გვაქვს იმის გაკეთებული რომ ასეთი წარმოდგენა გქონდეს საკუთარ თავზე. არაფერი არ ვართ და არაფერი გვაქვს გაკეთებული. Δεν έχουμε κάτι το οποίο να μας δικαιολογεί τη μεγάλη ιδέα για τον εαυτό μας και έχουμε τόσα λάθη και τόσες αμαρτίες που κινδυνεύουμε να μας πιάσει και απελπισία. ადამიანი ყურადღებით თუ იქნება მიხვდება რომ არაფერი არ აქვს ისეთი რამ რომ დიდი წარმოდგენა უნდა ქონდეს თავის თავზე და პირიქით იმდენ შეცდომას ვუშვებთ ყოველდღიურად რომ იმას უნდა ვებრძოლოთ რომ სასოწარკვეთილებაში არ ჩავარდეთ. ευχαριστώ. ბარბარე გელაშვილი. ბარბარე გელაშვილი. მიკროფონი ჩართეთ დაბლა მარცხენა კუთხეში. ბარბარე ხო, ჩარეთ. ის მის ხომ ჩემი ხმა. დიახ.
მოგესალმებით, დამლოცეთ მეუღლე. Σας χαιρετώ ευλογείτε δέσποτα. Κύριε. ჩვენ მამა თეოდორემ ძალიან შეგვაყვარა წმინდა სოფრონი. Χάριν στο πατέρα Θεόδωρο, αγαπήσαμε πολύ το Άγιο Σοφρόνιο. Πολύ καλά κάνετε. Δυστυχώς μადლობა მას. Ძალიან კარგ შვებაო και τον ευχαριστούμε λέει γι' αυτό. შეგვიძლია ჩავთვალოთ თუ არა, რომ ის არის ის იმ რანგის ღვთისმეტყველი, როგორიც არის იოანე მოციქული, მაქსიმე აღმსარებელი, გრიგოლ პალამა და სიმონ ახალი ღვთისმეტყველი. Εν μέρει εσείς απαντήσατε αυτό, αλλά δηλαδή μπορούμε να θεωρούμε ότι είναι της ίσης μεγαλειότητος, το ίδιο μεγάλος Άγιος, όπως ο Ιωάννης ο Θεολόγος, ο Μάξιμος ο Ομολογητής, Σιμεών ο Νέος Θεολόγος και ο Γρηγόριος ο Παλαμάς. Για μένα προσωπικά είναι της ιδίας σειράς, του ιδίου μεγέθους. Როგორც თქვი, ჩემთვის პირადად იგივე რიგში დგას. Και είναι ένα σημείο του Θεού στην εποχή μας. იგივე სიდიდის არის და როგორც თქვი, ჩვენი ეპოქისთვის არის დიდი ღვთისასწაული. Όλοι οι Άγιοι είναι σπουδαίοι και σημαντικοί, αλλά ο Άγιος Σοφρόνιος είχε και τη δύναμη του λόγου, της θεολογίας και μας έδωσε τη δύναμη των συγγραμμάτων του για απάντηση στα ερωτήματα και στις αναζητήσεις του σύγχρονου ανθρώπου. და ბევრი ყველა წმინდას დიდი მადლი აქვს და დიდი ძალა აქვს, მაგრამ წმინდა სოფრონს ის გამოარჩევდა, რომ ქონდა სიტყვის ძალაც და შეძლო ისეთი რაღაცები ჩამოეყალიბებინა სიტყვით, რაც ბევრისთვის არის გამოძნელად ჩამოსაყალიბებელი თანამედროვე ცხოვრებაში, თანამედროვე პირობების მორგებით. Σήμερα που οι άνθρωποι πολεμούνται από φιλοσοφίες διάφορες, დღეს ადამიანებს ძალიან მრავალნაირი ფილოსოფიური თეორიები ებრძვის. και διάφορες πλάνες και ανατολικές θρησκείες, უამრავი საცდურია, თეორიული საცდური და აღმოსავლური რელიგიები და ასე შემდეგ. η εμπειρία του Αγίου Σοφρονίου και ο λόγος του είναι απάντηση σε αυτούς που ψάχνουν τον λόγο της αληθείας. და ამიტომ წმინდა სოფრონის ნაშრომები არის პასუხი ყველა იმისთვის, ვინც ამ პირობებში ეძებს ჭეშმარიტ სიტყვას. დიდი მადლობა. Ευχαριστώ πολύ. მარიამ დარკიაშვილი. მარიამ დაჩიაშვილი. მიკროფონი მარცხნივ კუთხეში დააჭირეთ. მარიამ დარჩიაშვილი, ხჩაირთო. დამლოცეთ მეუფე. ევლოგიდე დესპოტა. Ο Κύριος. თქვენ გაქვთ არაერთი ძვირფასი ქადაგება წარმოთქმული ოჯახზე, ოჯახურ ცხოვრებაზე და რას ურჩევთ დაოჯახების მსრულ ახალგაზრდებს? Εσείς έχετε πολλές αξιόλογες ομιλίες για το θέμα της οικογένειας. Τι συμβουλή θα δίνατε σε αυτούς που έχουν σκοπό να δημιουργήσουν οικογένεια? Ο Άγιος Παΐσιος έλεγε, όταν του έλεγα μια συμβουλή για τους ανθρώπους που έχουν να κάνουν οικογένεια, τους έλεγε να έχουν κοινό πνευματικό. Αυτό είναι βασική προϋπόθεση. როდესაც წმინდა პაისის უსვამდნენ ამ კითხვას, ეუბნებოდა, რომ ყველაზე მთავარი არის, რომ ჰყავდეთ საერთო სულიერი მოძღვარი. ცოლ-ქმარს. Διότι ο κοινός πνευματικός πατέρας και προλαβαίνει και θεραπεύει τα διάφορα προβλήματα στην οικογένεια. რადგან სულიერ მამას შეუძლია როგორც წინასწარ აარიდოს და წინასწარ გააკეთოს ისე, რომ პრობლემა არ შეიქმნას, აგრეთვე ისიც, რომ თუ რამე ცუდი მოხდა, განკურნოს. Είναι κάτι πολύ πρακτικό και πολύ ωφέλιμο. ძალიან პრაქტიკული რჩევაა და ძალიან სასარგებლო რამ საერთო მოძღვრის ყოლა. მადლობა. Ευχαριστώ. ელენა გარაშვილი. ელენე გარაშვილი, მიკროფონი ჩართეთ კუთხეში მარცხნივ. ჩაერთო.
როგორ უნდა მიაღწიოს ადამიანმა იმ მდგომარეობას, რომ ქრისტეს მცნებები მისი ცხოვრების მარადიულ კანონად იქცეს. Ευλογείτε, Δέσποτα, τι πρέπει να κάνει ο άνθρωπος να κάνει τις εντολές του Χριστού βίωμα και κανόνα της καθημερινής του ζωής. და რა არის ამ მდგომარეობის პირველი საფეხურები? Δηλαδή, μας ενδιαφέρουν τα πρώτα σκαλοπάτια αυτής της πορείας. Πρέπει να προσέξει, να φυλάξει στη ζωή του τις εντολές του Χριστού και της Εκκλησίας. უპირველეს ყოვლისა, უნდა შეეცადოს ესა ქრისტესა და ეკლესიის მცნებები დაიცვას ყოველდღიურ ცხოვრებაში. Και εκεί που κάνει λάθος και δεν μπορεί, να τα εξομολογείται. ესე იგი, გარეგნულად გულისხმობ ჯერ. მერე თუ ხდებათ, რომ რაღაც ამ მცნებებს ვერ ასრულებს ან სუსტია, უნდა ეს შეცდომები აღსარებაში თქვას. Να αποκτήσει ένα καλό πνευματικό πατέρα. მერე კარგი სულიერი მოძღვარი იპოვოს. Να προσεύχεται και να εκκλησιάζεται. ილოცოს ეკლესიაში იაროს. Να κοινωνά τον αχάντο μυστηρίο. Εζιάρος წმინდა საიდუმლოებს. Και να διαβάζει τα έργα των Αγίων Πατέρων. და წაიკითხოს წმინდა მამების წიგნები, ნაშრომები და ცხოვრებები. Να βάλει ένα πρόγραμμα πνευματικό με λίγα λόγια στη ζωή του. ანუ ამ ყველაფერს ქვია, რომ თავის ცხოვრებაში სულიერი განაწესი დაამკვიდროს. Დიდი მადლობა. Ευχαριστώ πολύ. Κριστίνε Βέκουα. Κριστίνε Βέκουα. Μικρόφωνი ჩართეთ კუთხეში მარცხნივ. Დამლოცეთ მეუფე. Ευλογείτε Δέσποτα. Ο Κύριος. Ვინ არის წმინდანი თავისი არსით? Ποιος είναι Άγιος στην ουσία? Άγιος είναι αυτός που μετανοεί και είναι ταπεινός στην καρδία. Αυτός είναι ο Άγιος. წმინდანი არის ის, ვინც სინანულით ცხოვრობს და არის მდაბალი გულითა. Με δύο λόγια αυτό είναι. Ταπεινός και μετάνοια. ორი სიტყვით ეს არის, სინანული და სიმდაბლე. Ηρακλή Τσιτλαούρη. ირაკლი ციკლაური, μικρόφωνი ჩართეთ. ისევ გამოირთო. დამლოცეთ მეუფეო. ევლოგიდე Δέσποτα. Ο Κύριος. ესეთი კითხვა მექნება. რამდენად შეუწყო წმინდა სოფრონ ესექსელის მოღვაწეობამ მართლმადიდებლური ეკლესიის სწავლების წმინდა დაცვას და არის თუ არა იგი სოფლიო მასშტაბის აპოლოგეტი. Πόσο συνέβαλε η διδασκαλία του Αγίου Σοφρονίου του Έσεξ στην διατήρηση και προβολή της ορθόδοξης διδασκαλίας και αν μπορούμε να τον θεωρήσουμε παγκόσμιο απολογητή. Όπως το είπες, αδερφέ μου, είναι πράγματι παγκόσμιος διδάσκαλος και οικουμενικός διδάσκαλος της Εκκλησίας μας με την εμπειρία του και με τα βιώματά του και τα συγγράμματά του. თქვენ თვითონ თქვით, რომ იგი არის მსოფლიო მასშტაბის მასწავლებელი, რომელმაც თავისი სულიერი გამოცდილებითა და ნაშრომებით წარმოაჩინა ეკლესიის სწავლება მსოფლიო მასშტაბით. Όταν έδωσα στον γέροντα μας Ιωσήφ τα συγγράμματα του Αγίου Σοφρονίου, το ψώμεθ των Θεών καθώς εστί, και τα διάβασε, μου είπε ότι πρέπει να πάμε να τον δούμε. Αυτός είναι οικουμενικός διδάσκαλος.
როდესაც ჩვენს მოძღვარს იოსებ ვატოპედელს მივეცით მისი წიგნი ვიხილოთ ღმერთი როგორიც ის არის, არ ვიცი ქართულად არის თუ არა, და როდესაც ჩვენმა მოძღვარმა ეს წიგნი წაიკითხა, თქვა რომ ეს არის ეკლესიის მსოფლიოს დიდი მასწავლებელი, მნათობი და უნდა წავიდეთო და აუცილებლად გავიცნოთ იგიო. Και είχαμε την ευλογία να πάμε να το δούμε μαζί με τον Γέροντα Ιωσήφ στην Αγγλία. და ღმერთის დიდი ლოცვა კურთხევა იყო ის, რომ ბერ იოსებთან ერთად წავედით და მოვინახულეთ იგი ინგლისში. დიდი მადლობა. Πολύ ευχαριστώ. ლიკა გვირიგვაშვილი. ლიკა გვირიკაშვილი, მიკროფონი ჩართეთ იქ კუთხეში. დიახ. გამოცეთ მე უფრო. ევლოგი დედესპოთა. Ο Κύριος να σας ευλογεί. რას უნდა მივაქციოთ ყურადღება იმისთვის, რომ სამრევლო ცხოვრება უფრო ნაყოფიერი იყოს და უფრო მეტი ერთობა რო გქონდეს. Τι πρέπει να προσέξουμε ώστε η ενοριακή μας ζωή να είναι πιο ωφέλιμη και να είμαστε πιο ενωμένοι μεταξύ μας οι ενορίτες. Η αγάπη είναι πιο μεγάλη αρετή από όλες τις υπόλοιπες. სიყვარული არის ყველა სხვა სათნოებაზე აღმატებული სათნოება. Αλλά για να αγαπούμε τον αδερφό μας πρέπει να είμαστε ταπεινοί. მაგრამ კაცს რო თავისი ძმა უყვარდეს, უნდა იყოს თავმდაბალი. Και όταν ζούμε μαζί με άλλους είναι ευκαιρία να κόβουμε τα θελήματά μας και τις ιδιοτροπίες μας. ხოლო როდესაც ხოებთან ერთად ცხოვრობთ, ეს იმის შესაძლებლობას გვაძლევს, რომ ჩვენი ნება-სურვილი ავკვეთოთ და ჩვენი ის არ გავაკეთოთ ერთ სიტყვით, რაც გვინდა ჩვენ და ჩვენი თვით ის რაც ჩვენ თითოეულს გვახასიათებს და არ არის სწორი, მოვიშოროთ. Και με την αγάπη προχωρούμε όλοι μαζί ενωμένοι στο Χριστό. და როდესაც გაერთიანებულები ვართ, მივდივართ ყველა ერთად ქრისტესკენ. Να αναγνωρίζουμε τα χαρίσματα των αδερφών μας και να χαιρόμαστε μαζί με την πρόοδο και την προκοπή των αδερφών μας. სხვების კარგი თვისებები, ნიჭები უნდა გვახარებდეს და როდესაც ჩვენი ძმა, სულიერი ძმა და წარემატება, ეს საკუთარ წარმატებად უნდა მივიჩნიოთ. ευχαριστώ. მადლობა. მარიამ გოგაძე. მარიამ გოგაძე, მარცხნივ ჩაერთო. გამოცეთ მე უფრო. ევლოგი დედესპოთა. როგორ ვებრძოლოთ იმედგაცრუებას და სასოწარკვეთილებას? Πώς να πολεμήσουμε την απογοήτευση και την απελπισία? Με την ελπίδα μας στο Χριστό. Και να έχουμε την ελπίδα ότι ο Χριστός είναι παντοδύναμος. ქრისტეს იმედი უნდა გქონდეს. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ უნდა გჯეროდეს, რომ ქრისტეს ყველაფერი შეუძლია. Και να λέμε ότι αυτά που είναι αδύνατα στους ανθρώπους είναι δυνατά στο Χριστό. შენ თავს უნდა უთხრა, რომ ის რაც არის შეუძლებელი ჩემთვის და ადამიანებისთვის, არის შესაძლებელი ქრისტესთვის. Όλα είναι δυνατά για τον Χριστό, τα πάντα. ქრისტეს ყველაფერი შეუძლია, აბსოლუტურად ყველაფერი. ευχαριστώ. მადლობა. ნინო თორია. ნინო თორია. მიკროფონი ჩართეთ კუთხეში. დავუცეთ მე უფრო. ევლოგი დედესპოთა. დიდი მადლობა უფალსა მამა თეოდორეს, რომ ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა თქვენთან ურთიერთობის. Докса до Θεό και ευχαριστούμε τον Πατέρα Θεόδωρο που μας δίνει την ευκαιρία να μιλάμε μαζί σας. ჩემი კითხვა ის არის, რომ მამა იოსებ ვატოპედელი ამბობდა, რომ ლოცვის დროს მთელი ყურადღება უნდა იყოს სიტყვებში. და თუ შეგიძლიათ რომ გაგვიმარტოთ ეს ზუსტად რას ნიშნავს? Ο γέροντας Ιωσήφ ο Βατοπεδινός γράφει κάπου ότι όταν προσεύχεται ο άνθρωπος πρέπει να περικλείει όλη την προσοχή, εγκλείει, πώς να το πω, στα λόγια της ευχής.
Μπορείτε να μας ερμηνεύσετε αυτό λίγο? Ναι. Είναι η πρακτική εξάσκηση της νοεράς προσευχής. Να προσέχουμε στα λόγια μόνο της ευχής. ეს სავარაუდოდ გონების მიერ იესოს ლოცვაზე ლაპარაკშია და გულისხმობს იმას, რომ ადამიანმა არაფერს არ უნდა მიაქციოს ყურადღება ამ დროს, გარდა იმისა, რომ გარდა ლოცვის სიტყვებისა. Αυτό αποκλεί τη φαντασία και τον περισπασμό του νου μας την ώρα που προσευχόμαστε. ამის მეშვეობით ადამიანი თავს აღწევს ფანტაზიას, წარმოდგენებს და სხვადასხვა იმ საფიქრავს, რაც ადამიანს იმ დროს ებრძვის. Και αφήνει τον χώρο να ενεργήσει το πνεύμα του Άγιον του Θεού στην καρδία μας. და ამგვარად, როცა ლოცვის სიტყვებშია ჩაკეტილი გონება, შესაძლებლობა ეძლევა საღვთო მათს, რომ იმოქმედოს ჩვენში. Αυτός είναι ο αγώνας μας. ეს არის რაშიც კაცი უნდა გაისარჯოს. Βέβαια το μυαλό μας φεύγει και πετάει αλλού. Αλλά εμείς θα το φέρνουμε πίσω και σιγά σιγά με τη χάρη του Θεού θα σταθεροποιηθεί. Και θα μείνει μόνοι μας τα λόγια της ευχής. რა თქმა უნდა, ჩვენი გონება ერთ ადგილზე არ გჭირდება, ხან წავა, ხან გაიქცევა, მაგრამ ჩვენი საქმეა, რომ უკან მოვიყვანოთ სულ და ნელ-ნელა მდგრადი გახდება, გამყარდება ეს ჩვევა და დავიწყებთ ლოცვის სიტყვებისადმი გამოგვიმუშავდება ლოცვის სიტყვებისადმი ყურადღება. Να λέμε με απλότητα την ευχή και ταπείνωση και να προσέχουμε μόνο στα λόγια. Αυτό είναι το έργο το δικό μας. იესოს ლოცვა უნდა ვთქვათ ძალიან უბრალოდ, სიმდაბლით და მთელი ყურადღება უნდა გქონდეს ლოცვის სიტყვებში მხოლოდ. დიდი მადლობა. Ευχαριστώ πολύ. ნინო აზიარეგიშვილი. ნინო აზარიაშვილი, მიკროფონი ჩართეთი კუთხეში. Locet მეუფე. ევლოგიტე დესპოტა. Ο Κύριος. რა იყო ის დამახასიათებელი თვისება თანამედროვე მამებისათვის, რაც დაეხმარათ მათ ასეთი სულიერი სიმაღლის მიღწევაში? Ποιόσitan გამორთეთ ახლა მიკროფონი. Ποιόσitan εκείνος ο παράγοντας που βοήθησε τους συγχρόνους μας Αγίους να φτάσουν σε αυτά τα μέτρα της αγιότητος. Και εγώ διαρωτώ κάποτε ποιον ήταν το μυστικό των Αγίων. მეც ფიქრობდი ხოლმე, მეც მაფიქრებდა ეს საკითხი, რა იყო წმინდანების საიდუმლო, რაში მდგომარეობდა. Και με την αναστροφή μου μαζί τους είδα το εξής πράγμα. და მათთან ურთიერთობიდან ერთი დასკვნა გავაკეთო, ერთი რამ დავინახე ყველა მათგანში. Έστρεψαν όλη την προσοχή τους στο Χριστό και μόνο και τίποτα άλλο. Მთელი თავისი ყურადღება ჰქონდათ ქრისტესკენ მიბრუნებული. Μόνο ο Χριστός ήταν για αυτούς το ενδιαφέρον. Καλά όλα ήταν περιττά. ერთადერთი რაც აინტერესებდათ ცხოვრებაში იყო ქრისტე, სხვა დანარჩენი არაფერი არ აინტერესებდათ. Σαν κάποιον που οδηγά στον δρόμο και κοιτάζει μόνο το δρόμο, δεν κοιτάζει στα μαγαζιά δεξιά και αριστερά. როგორც მანქანაში მძღოლი რა შვება, უყურებს მარტო გზას, არ იყურება მარცხნივ მარჯვნივ. Είχαν όλη την προσοχή τους στο δρόμο που οδηγεί στον Χριστό, τίποτα άλλο. მთელი თავისი ყურადღება გადატანილი ჰქონდათ იმ გზაზე, რომელიც ადამიანს ქრისტესკენ მიუძღვის და მხოლოდ, მეტი არაფერი. Αυτό ήταν το μυστικό τους. ეს იყო მათი საიდუმლო. Ευχαριστώ. Σωρίνα Γκίγκολασβილი. შორენა გიგოლაშვილი ალბათ. მიკროფონი ჩართეთ კუთხეში. დიახ. დავზეცეთ მეუფეო. ევლოგიტე დესპოტა. Ο Κύριος. როგორც მამები ამბობენ, საკუთარი ნება არის კედელი ჩვენსა და ქრისტეს შორის. როგორ შევძლოთ საკუთარი ნების მოკვეთა?
Iaghi padres lene ότι το θέλημά μας είναι τείχος μεταξύ εμάς και του Χριστού. Πώς μπορεί, δηλαδή πώς γίνεται να κόβει κάποιος το θέλημά του? Πολύ καλά. Εννοείται ότι το αμαρτωλό θέλημα, τα πάθη και οι αμαρτίες μας. გულისხმობთ იმას, რომ კაცმა უნდა მოიკვეთოს ცოდვილი ნება და ვნებიანი ჩვევები. Υπάρχει και το Άγιο θέλημα, που είναι το θέλημα μας να γνωρίσουμε τον Χριστό. იმიტომ რომ ადამიანს აქვს ნება, ანუ სურვილი იმისაც, რომ ქრისტე შეიმეცნოს. როდესაც ამბობენ სურვილის მოკვეთას, იგულისხმება არასწორი სურვილები. Έτσι τα πάθη και τις αμαρτίες μας και τα κακά μας θελήματα, τα αμαρτωλά θελήματα, τα κόβουμε, τα συντρίβουμε, τα βγάζουμε μακριά από τον εαυτό μας και κρατούμε μόνο ένα θέλημα. Το θέλημα να γίνουμε τέκνα Θεού, να γίνουμε μαζί με τον Χριστό μας. რაც კი იცის ადამიანმა რომ აქვს ცუდი ნება ნიშნავს სურვილს, რა ცუდი რამე რაც აქვს, ეს ყველაფერი უნდა მოიშოროს და ერთი რაც უნდა კონდეს, რაც უნდა დომინირებდეს ადამიანში არის ეს წმინდა ნება, მისი წმინდა სურვილი, რომ გახდეს ღმერთის შვილი. Ευχαριστώ πολύ, Δέσποτα. Τελευταία ερώτηση, Κέτεβαν Λόμιτζε. Κέτεβαν Λόμιτζε, უკანასკნელი კითხვა. Მიკროფონი ჩართეთ კუთხეში. დამლოცეთ მეფე. ევლოგიტე Δέσποτα. Ο Κύριος. ესეთი კითხვა მექნება. მამა ემილიანე ვაფიდისი ამბობდა, რომ სიკვდილის ხსოვნა არის ღვთის საჩუქარი. Ο Γέροντας Εμιλιανός έλεγε ότι η μνήμη του θανάτου είναι χάρισμα Θεού. როგორ შევიძინოთ სიკვდილის ხსოვნის სათნოება და რა მნიშვნელობა აქვს მას სულიერ ცხოვრებაში? Πώς αποκτάται η μνήμη του θανάτου και τι σημασία έχει στην πνευματική μας ζωή? Είναι χάρισμα Θεού πράγματι, αλλά και τα χαρίσματα του Θεού έρχονται όταν ο άνθρωπος αγωνιστεί να τα αποκτήσει. მართლაც ღმერთის ნიჭია, ღმერთის ქარიზმა საჩუქარია, მაგრამ ეს ქარიზმებიც ღმერთი მაშინ გვაძლევს ამ ქარიზმებსაც, როცა ჩვენც ვირჯებით მათ შესაძენად. Η μνήμη του θανάτου μας ωφελεί στο να έχουμε αληθινή κρίση για τα πράγματα του κόσμου τούτου. სიკვდილის ხსოვნა გვეხმარება მასში, როდესაც ამ ქვეყნიურ საგნებსა სიკვდილის ხსოვნა გვეხმარება იმაში, რომ ამ ქვეყნიური საგნებისადმი კონდეს სწორი მიდგომა. Δηλαδή να μην μας απατούν τα φαινόμενα του κόσμου αυτού και να μας δελεάζουν η αμαρτία και όλα τα πράγματα, διότι αυτά φεύγουν, δεν μένουν. ანუ იმაში, რომ ამ ქვეყნიურმა წუთისოფლის რაღაცებმა არ მოგვატყუოს და არ შეგვაცდინოს. როცა კაც სიკვდილი ახსოვს, ხვდება, რომ ეს ყველაფერი წარმავალია და არ არის ის, რაც ჩანს გარედან. Η μνήμη του θανάτου μας βοηθά να ξεχωρίζουμε τα πρόσκαιρα από τα αιώνια, τα φθαρτά από τα άφθαρτα. სიკვდილის ხსოვნა გვეხმარება იმაში, რომ ერთმანეთისგან გავარჩიოთ წარმავალი და მარადიული, ხრწნადი და უხრწნელი. Μας βοηθά ακόμα να ξεχωρίσουμε ποια πράγματα είναι που μας ωφελούν και πρέπει να τα επιδιώκουμε και ποια πράγματα πρέπει να τα απαρνούμαστε. იმაშიც გვეხმარება, რომ გავარჩიოთ რა არის, რაც გვარგებს და რა არის, რაც გვავნებს. Με λίγα λόγια μας βοηθά να είμαστε λογικοί άνθρωποι. ანუ ერთი სიტყვით გვეხმარება, რომ ლოგიკური ადამიანები ვიყოთ. მადლობა. Ευχαριστώ. Ο πατή Θεόδωρος Γέροντα για να κλείσουμε. Μάμα Θεοδωρέ, ბოლო სიტყვა თქვას. მადლობას გიხდით ასეთი მანუგეშებელი სიტყვებისათვის მეუფე. Ευχαριστούμε Δέσποτα για τα λόγια σας της παρακλήσεως. ვიცით თქვენი დაკავებულობა როგორია და უდროობა. Ξέρουμε ότι είστε πάντα υπερφορτωμένος και πάντα έχετε έλλειψη χρόνου.
და მიუხედავად ამისა ჩვენთვის მაინც გამონახეთ დრო. Και παρόλα αυτά βρήκατε και για μας χρόνο. ჩვენთვის დიდი ნუგეშია და კიდევ ახალი мотиваცია სულიერი ცხოვრების გზის გასაგრძელებლად. Είναι μεγάλη παρηγοριά μας αυτό και μια άλλη όθηση προς αναζήτηση της πνευματικής, αληθινά πνευματικής ζωής. ჩვენ სამრევლოში, რასაც მე უყურებ, ყოველ შემთხვევაში დიდი სურვილი აქვთ ახალგაზრდებს, რომ ქრისტესში ცხოვრონ. Βλέπω στους νέους στην ενορία μας τουλάχιστον ότι έχουν μεγάλο πόθο να ζουν εν Χριστώ. Დაგულოცეთ ამ თავარ საქმეში და დიდი მადლობა. Να μας δώσετε την ευχή σας σε αυτή την κύρια εργασία της ζωής μας και σας ευχαριστούμε για άλλη μια φορά. Και εγώ ευχαριστώ, Πάτερ Θεόδωρε, και παρακαλώ να προσεύχεστε κι εσείς για μας, να μας ελεήσει ο Κύριος. Მეც გმადლობთ, მამა თეოდორე, და გთხოვთ, რომ ილოცოთ იმისთვის, რომ ღმერთმა ყველა ჩვენგანი შეიწყალოს. Εύχομαι κάθε ευλογία από το Θεό στους αδερφούς μας εκεί. ჩვენ ძმებსა და დებს თქვენთან ვუსურვებთ ღვთისგან ყოველგვარ ლოცვა-კურთხევას. მადლობა თქვენი ლოცვით. Ευχαριστώ, Κύριε Σας.